სასწავლო წლის დაწყების მაუწყებელი ზარი ჭიათურის მუნიციპალიტეტის ყველა საჯარო სკოლაში დაირეკა. Zogat sa ganmanat leblo dace se bule bepsi tlevandel sa sa vocel si ahlebi cehnen. Ciaturis ganat lebis resurs centris directori ad hadepsrom, sa jarosko lebis sa sa vlo procesis dace bas momza de bumni cehnen. Olamos sa vle sa kutar merhse dahta u pasot signebi. Pirul clase lepski signeb tanertat net pukebic u pasot gadaecat. Sa sa vlo tis dace lebis atuis ciaturasi sa kumut kargat moeza da sa jaroda kerzesko lebi, odsta od școala șauta da. Reabilitația da, actorul i-a ristavit moțcobile webit, tam zataris, orumuc da, hutive sađaru scola și da, i-a scos saula. Sa când zvane webit, uzunor copile varian, are gebulia pirue clasele zbukebi, de nat, are responsabil, orumuc da, sa când zvane lua, așa, te vede, sub zatot mașierian saulisetis. Sastavlot list dat treba, masavlev lepsa da mosavlev, cia turism majorit arma decutat, ma malhat eretelma, da municipalitate izgamgebelma, sulhan mahataze miuloces, mat kalakis teritoria ziarsebuli, oela sađaro scola moinahules, da mosavlev spiradat gai sau brnen. Minda sulian sa cartolos, patara taobas romeluic, taicres, tres, piruelina bijebi gadat, gesam hriu, oela sminda miuloco da, minda usuroc arma tebe bis, ored amada mianebze, cien momo al taobas ja damo gidevoli cieni cu ea. Momoalita, misi, ketil greubac. Cels, შეიძლება ითქვას, რომ ჩვენი ძალისხმევით და ახალი ხელისუფლების ძალისხმევით არის სიახლე მათთვის ის, რომ წელს პირველად მიიღებენ უფასო სახელმძღვანელოებს, მთელი რაიონის მასშტაბით წელს შევძელით ჩვენ, რომ 26 სკოლისთვის გაგვეკეთებინა კაპიტალური რემონტი. Ახალ სასწავლო წელს პრობლემების გარეშე შეხვდნენ მეოთხე საჯარო სკოლაში. Წელს ამ სკოლაში 14 პირველ კლასელი შევიდა. Სასწავლო პროცესს ორგანიზებულად შევხვდით. ყველა მოსწავლე მიიღებს ახალ სახელმძღვანელოს, რასაც დიდი მადლობა მინდა უთხრა გამანდელ ხელისუფლებას. Პირველ კლასელებმა მიიღეს ბუკები. Ერთ სიტყვით, სასწავლო წლის დასაწყისში პრობლემა არაფერი არ აქვს. Მინდა ყველა მოსწავლეს ჩემი სკოლისას და ყველა ქართველ მოსწავლეს მიულოც ახალი სასწავლო წლის დაწყება, განსაკუთრებით პირველ კლასელებს, რომელმაც წელს პირველად შემოაღეს სკოლის გარე. Sastavlo წლის დაწყება სიახლეებით შეხვდნენ წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის სკოლაში. ყველაზე მთავარი სიახლე, რაც შეიძლება ითქვას, დღევანდელ წელს, რითიც ჩვენ ხვდებით, გახლავთ ის, რომ სკოლაში გაკეთდა სამლოცველო სახლი, იგივე ტაძარი შეიძლება ითქვას, ანდრია პირველწოდებულის სახელობის, სადაც უკვე პირველი წირვა დავაყენეთ, პირველი წირვა აღევლინა, რა თქმა უნდა, ამით ძალიან გახარებულები ვართ და რაც, ესე იგი, ძალიან მნიშვნელოვანი არის ასევე იმ ბავშვებისთვის, ვინც აქ სწავლობს, მათი მშობლებისთვის და ალბათ ჩვენი ქალაქის ყველა მოსახლისთვის, რადგან შეიძლება ითქვას, რომ ერთი ტაძარი დაემატა ქალაქს. Გარემონტებულ სკოლაში დაიწყეს სასწავლო პროცესი მე-7 საჯარო სკოლის მოსწავლეებმა. ყველა მათგანმა უფასო სახელმძღვანელოებიც მიიღო. Გაგიხარდა სკოლაში მისვლა? კი. რა მოგცეს საჩუქრად, რა გადმოგცეს? პამპიონები. კიდე? წიგნები. როგორ უნდა ისწავლოთ? კარგად. გვიხარია სკოლის დაწყება, მოვედით ახალ გარემონტებულ სკოლაში, დაგვირიგეს უფასო წიგნები. ძალიან დიდ მადლობას ვუხდით განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს. იყო ახალი სასწავლო წელი, წიგნები უფასოდ მოგცეს და ახალი ენერგიით და ახალი შემართებით დავიწყეთ სწავლა. განვა. Sastavlo procesis dacheba, majoritarma deputatma, pedagogepsa da mosavlebs, meșuide sađaro skolidan miuloca. Malhaz Eretelma uradgheba upaso sahelmzvaneloebze, garemuntebul skolebze, a masavleblebistvis gazrdil khelpasebze gaamakhvila. Dges kalakis gamgebeltan ertat, resurs centris khelmzvaneltan ertat, shemoviaret titkmis qvela sađaro skola. Ძალიან ნასიამოვნები, ძალიან კმაყოფილი ვარ ამ შეხვედრებით, კმაყოფილი ვარ იმითაც, რომ როგორც ხელისუფლების ერთ-ერთი შტოს წარმომადგენელი ხელცარიელი, ახალი მთავრობა არ შეხვედრია ახალი სასწავლო წლის დაწყებას, გარემონტა 25 საჯარო სკოლა, შეიმინა მსახურები, გამოეცვალა წყალგაყვანილობა, შეიცვალა. აი ახლა ჩვენ მიმყოფებით მე-7 საჯარო სკოლის ტერიტორიაზე, სადაც მარტო ამ სკოლაში 200 მეტალოპლასტმასის ფანჯარა იქნა თუ კარი ჩასმული. სასწავლო პროცესი ჭიათურის 55 საჯარო სკოლაში განახლდა. აქედან 24 მათგანი წელს გარემონტდა.